თავი მეცხრე. ჭეშმარიტებას ვლაპარაკობ ქრისტეში არ ვცრუობ. ჩემი სინდისი მოწმობს სული კიდაში რომ დიდია ჩემი მწუხარება და განუწყვეტელია ჩემი გულის ტკივილი. მე თვითონ ყოფილიყავი ქრისტესაგან მოკვეთილი ჩემი ძმების, ჩემი სისხლისა და ხორცის გამო, რომლებიც ისრაელიანები არიან და რომლებსაც შვილობაც ეკუთვნით და დიდებაც, აღთქმანით და რჯუნდებლობაც, სახურებანით და დაპირებანით. მათნი არიან მამანი და მათგანაა ხორციელად ქრისტე, რომელიც არის ღმერთი ყოველთა ზედა, უკუნისამდე კურთხეული, ამინ. მაგრამ ისე კი არა თითქოს ღვთის სიტყვა დაეცაო, რადგან ვინც ისრაელისაგან არის, ყველა ისრაელიანი როდია და ყველა ვინც აბრაამის თესლია, მისი შვილი როდია, ვინაიდან ითქვა ისაკში იწოდება შენი თესლი. ესე იგი, არა ეს ხურციელი შვილები არიან ღვთის შვილები, არამედ აღთქმის შვილები ითვლებიან თესლად, რადგან ასეთი აღთქმის სიტყვა ამ დროს მოვალ და ეყოლება სარას ძე. და არა მარტო ეს, არამედ ასე დაემართა რებეკასაც, როცა მას ჩაესახა ერთისაგან ჩვენი მამის ისაგისაგან. ვინაიდან ჯერ კიდევ დაბადებულნი არ იყვნენ მისი შვილები და ჯერ კიდევ არაფერი ჰქონდათ გაკეთებული, კარგი ან ცუდი, რათა ღმერთის განზრახვა მისი არჩევნის თანახმად მომხდარიყო. საქმეთა მიხედვით კი არა, მომწოდებლისაგან ეთქვა მას, უფროსი დაემონება უმცროს, როგორც წერია: შევიყვარე მე იაკობი, ხოლო ესავი შევიძულე. თუ ასია რაღა ვთქვათ, ნუ თუ უსამართლობა აღმერთან, არამც და არამც. რადგან ეუბნება მოსეს: მოწყალე ვიქნები მათვის, ვისაც შევიწყალებ, და შემბრალე მათვის, ვისაც შევიბრალებ. ამრიგად ეს დამოკიდებულია არა მსურველზე და არა მცდელზე, არამედ შემწყალე ღმერთზე. ვინაიდან წერილი ეუბნება ფარაონს: სწორედ ამისათვის დაგადგინე, რომ ჩემი ძალა ვაჩვენო შენზე და ჩემი სახელი განითქვას მთელს დედამიწაზე. ამრიგად ვინც სურს, მას შეიწყალებს და ვინც სურს, მას გააჯიუტებს. შენ იტყვი, აბა რაღატომს დებს ბრალს, მის ნებას ვინ აღუდგებაო წინ? ვინ ხარ შენ ადამიანო, რომ ეკამათები ღმერთს? განაქმეილება ეტყვის შემოქმედ, რატომ შემქმენიო ასე? ნუ თუ მეკუთნეს უფლება არ აქვს თიხაზე, რომ ერთი და იგივე თიხიდან ზოგი საპატიო ჭურჭელი გააკეთოს, ზოგიც უპატიო? მაშრა, თუ ღმერთი, რომელსაც სურს თავისი რისხვის ჩვენება და ძლიერების უწყება, მრავალი სულგრძელებით იტანდა დასაღუპად გამზადებულ რისხვის ჭურჭლებს, რათა აუწყოს თავისი დიდების სიუხვე წყალობის ჭურჭლებზე, რომლებიც წინასწარ გაამზადა სადიდებლად, ჩვენზე, რომლებსაც მან მოგვიწოდა არა მარტო იუდეველთაგან, არამედ წარმართთაგანაც, როგორც ოსიაში ამბობს: არა ჩემს ხალხს უწოდებ ჩემს ხალხს, და არა საყვარელს საყვარელს. და იქნება, რომ სადაც ეთქვათ არა ხართო ჩემი ხალხი, იქვე იწოდებიან ცოცხალი ღვთის ძეებად. ესაია კი ღაღადებს ისრაელზე: ზღვის ქვიშასავით რომ იყოს ისრაელის ძეთა რიცხვი, ნაწილი გადარჩება. რადგან თავის სიტყვას ბოლომდე და დაუყოვნებლივ აღასრულებს უფალი დედამიწაზე. და როგორც იწინასწარმეტყველა ესაიამ: საბაოთ უფალს რომ არ დაეტოვებინა ჩვენთვის თესლი, ვიქნებოდით როგორც სოდომი და დავემსგავსებოდით გომორელებს. მაშ რაღა ვთქვათ, წარმართებმა, რომლებიც სიმართლეს არ მისდევდნენ, მიიღეს სიმართლე, სიმართლე რწმენისაგან. ხოლო ისრაელმა, რომელიც რჯულით ესწრაფოდა სიმართლეს, ვერ მიაღწია მას რჯულში. რატომ? იმიტომ, რომ რწმენაში კი არ ეძებდა, არამედ რჯულის საქმეებში, და შებრკოლდნენ შებრკოლების ლოდზე, როგორც წერია: აჰა, დავდებ სიონში შებრკოლების ლოდს და საცტურის კლდეს, და ყოველი მისი მორწმუნე არ შერცხვება.